მონიკა კერესელიძე, პროფესიით მევიოლინე, ამჟამად ცხოვრობ ამერიკაში და ვარ ფარმაცევტიკულ ბიზნესში. ცოტა რთული საკითხია, ნუ ამჟამად ამერიკა, იმიტომ რომ მთელი ჩემი ოჯახი ცხოვრობს ამერიკაში, ბიზნესი მაქვს ამერიკაში, მაგრამ სადაც არ უნდა ვიყო, საქართველო იყო, არის და იქნება მუდამ ჩემ გულში და იმედია, რომ ყველა მალე დაბრუნდებით საქართველოში. სიგიჟემდე მიყვარს ჩემი ქვეყანა და წელიწადში ორჯერ ჩავდივარ. დღემდე, აი აქაც ახლა ჩამოსულები არიან ჩემი ბავშვობის მეგობრები და საქართველო არის გულში და მუდამ იქნება ჩემ გულში.